გამარჯობა. მე ჩამომივიდა Glossybox-ი, როგორც იცით, უკვე დავდეპოსტი და რა თქმა უნდა ლაივში გავხსენი და შენ თუ ლაივს ვერ უყურე, მაშინ ეხლა სპეციალურად შენთვის ვაკეთებ თავიდან unboxing-ს. თან ერთი კი არა, ორი Glossybox-ი მაქვს. ერთი, რომელსაც ყოველ თვე ვიწერ, რომელიც არის 12.5 ფუნტის ღირებულების და მეორე, რომელშიც გადავიხადე მხოლოდ 5 ფუნტი. ეხლა დავიწყებ 12.5-იანის გახსნით და შემდეგ უკვე ავტვირთავ 5 ფუნტიანსაც. ეს არის ესპას ბერგამოტის და ჟასმინის დასაბანი დუშ გელი, რომელიც დამზადებულია ნატურალური ეთერზეთებისგან და მისი რეალური ფასი არის 10 ფუნტი. Flowers Filter Smooth Set Fix and Rouges დამატენიანებელი პრაიმერი, რომელიც იცავს კანს გამოშრობისგან და ინარჩუნებს დატენიანებულს, ასევე იცავს ზის გამოსხივებისგან, ლედ გამოსხივებისგან, ეკრანის გამოსხივებისგან, დაბინძურებული ჰაერის და წყლისგან. მოკლედ ძალიან მაგარი პრაიმერი არის, რომლის რეალური ფასი არის 40.84 ფუნტი. ასევე არის სრული ზომა მთხვევადი დამწვარი ოქროსფერი თვალის ჩრდილი, რომელს სახელსაც მე ვერ წარმოვთქვავ, ანუ DWTN Paris, რომელიც არის ნატურალური, ვეგანური 99%-ით დამზადებული და ასე ვთქვათ, არ გადადის მარტივად, ანუ თხევადი არის, მაგრამ თვალზე მყარდება და ინარჩუნებს სველ და ბზინვარე ეფექტს, რაც არის ალბათ ძალიან კარგი და მისი რეალური ფასი არის 18.74 ფუნტი. ეს კი გახლავთ Wild Sense Lab-ის შრატი, რომელიც ძალიან ბევრი რაღაცისთვის არის კარგი და თან 91% ვეგანური არის. ამცირებს მუქ ლაქებს, აუმჯობესებს კანის ჰიპერპიგმენტაციას, ავსებს ფორებს, ასევე ხელს უშლის წვრილი და ნაადრევი ნაოჭების გაჩენას. არ ვიცი, ძალიან კარგი რაღაც არის. ხოლო მისი რეალური ფასი არის 14 ფუნტი. და ბოლოს მეხუთე ძალიან საყვარელი ნივთი So ECO-სგან. ეს არის თმის ამაგრი, რომელიც გამოიყენება ალბათ მაკიაჟის დროს ან რაღაც მსგავსი უფრო. ესე დასამაგრებლად ნახეთ რა ლამაზია. და მისი რეალური ფასი არის 4 ფუნტი, ნახეთ რა საყვარელია. არ ჩანს. აბა რას იტყვი, როგორი შენაძენია? ეს ყველაფერი ერთად მხოლოდ 12.50 ფუნტად. რაც ჩემი გამოთვლით, ეხლა დავიანგარიშე, მისი რეალური ღირებულება ამ ხუთივე ნივთის გამოდის 87.55 ფუნტი. რაღაც სასწაული ძალიან მაგარი შედეგი არის, აი წინა ძალიან კარგი ჩამომივიდა. თუ ვინმეს გაქვთ სურვილი, რომ თქვენც გამოიწეროთ, გახდეთ გამომწერი, ანუ მე შემიძლია შემოგთავაზოთ ჩემი ფასდაკლების კოდი, რასაც რეგისტრაციის დროს შეიყვანთ რეფერალ ადგილზე და პირველ შენაძენზე დაგაკლდებათ 5 ფუნტი, ანუ 12.5-ის მაგივრად გადაიხდით 7.5-ს პირველ ბოქსზე და ნუ ძალიან მაგარია, ანუ დაახლოებით ყველაზე მცირე, რაც უნდა ჩამოვიდეს და აღწერაში წერია, ეს არის 50 ფუნტის ღირებულების ნივთები. მე პირადად ეხლა რაც ჩამომივიდა, აბსოლუტურად ყველაფერი ძალიან მომწონს. აი ისეთი რაღაცა, რომ აუცილებლად რომ გამოიყენებ, ძალიან ქალური, მაღალი ხარისხის ბრენდული. მეტი რა გვინდა გოგოებს. ვისაც გინდათ მართლა საიტი, მისამართი და ჩემი კოდი, ჩემ ბიოში არის ატვირთული ორივე და იყევით ინსტრუქციას. ეს ხო ძალიან მაგარია, მაგრამ 5 ფუნტი რაშიც გადავიხადე, ის უფრო მაგარია, ასე რომ აუცილებლად ნახე შემდეგი ვიდეო და დამიწერე კომენტარში რას ფიქრობ. ამაზეც დამიწერე და იმაზეც დამიწერე. ჩემი გამოწერაც არ დაგავიწყდეს..